Რაღაცას მატყუებთ. რას უნდა გატყუებდეთ? ანუ სეირნობდით და ვიღაცა დაინახეთ, ხო? ხო. დააგზავნებდათ და დაემალეთ? კიდევ კარგი მიტოვებული სახლი იყო და იქ შევედით. და მიტოვებულ სახლში შესვლა არ შეგეშინდათ? ხო, მე მან შესვლა უფრო შემეშინდებოდა. შეგვეშინდა, მაგრამ რა გვექნა? სხვა გზა არ იყო, ვიახლოვდებოდა, იქ რომ რამე დაეშავებინა. პოლიციაში დარეკეთ? ლაზარე მარაო, რომ მოვლენ სულელები გამოუჩდებით, არავინ რო იყოსო. ლაზარე სადაა მართლა? კარატეზე რაღაც შეჯიბრი მაქვსო. ვიცი რა არის? ხანდახან გონება შეუძლია ისეთი რაღაც დაგვანახოს, რაც რეალურად იქ არ არის. მიტოვებული სახლი, ღამე, სიჩუმე, კაი ჰორორ ფილმის სცენას გავს. ხო და გონებას წარმოადგენინა ამ შიშმა, რომ იქ რაღაც იყო, ან ვიღაც. ხო, მაგრამ ყველას? ხო, შეიძლება ერთმანეთის შიშებს აყევით, მასის ფსიქოლოგია ჩაგერთოთ და ყველას ერთად გეგონათ, რომ ვიღაც მოყვებოდათ. იცით, დაახლოებით თქვენ ხელა ვიქნებოდი, დეიდა ჩემთან რჩებოდით ხოლმე სოფელში. და სტადიონამდე რო ჩასულიყავი, რაღაც პატარა გზა უნდა გაგევლო. იქ იდგა ერთი ძალიან ლამაზი სახლი, მაგრამ სულ ლურჯი საღებავი ქონდა ჩამომხმარი, შუშები ქონდა დალეწილი და მიტოვებულს გავდა. ეზოდან მარტო კარი ჩანდა ხოლმე. სულ მეშინოდა ამ გზაზე გავა. ერთხელაც, როდესაც ბავშვები ვიკრიბებოდით სტადიონზე, მომიწია მაგზის გავა. რაღაცა ხმა მომესმა, გავტრიალდი, შევხედე და როგორ მომეჩვენა, იცით, რომ ვიღაც იდგა და მიყურებდა და უცებ დაიმონა. ვაიმე, გული გამისკდებოდა. ხო, მეც ძალიან შემეშინდა. რამდენიმე წამი გავიყინე და მერე გავიქეცი. და იცით, დღემდე მეშინია მაგ სახლთან ჩავლის. ტაში ჟუანტელი მივლის. და ვინ გიყურებდა? არავინ. უბრალოდ გონებას როცა ეშინია, ხანდახან აკავშირებს რაღაცებს და იმას წარმოგადგენინებს, რაც საერთოდ არ არსებობს. კი, მეც მენია მაგ ფსიქოლოგიური მოვლენის შესახებ. ანუ შეიძლება ოდნავ საშიში რამე მოგვესმას ან დაინახოთ და გონებამ გააზვიადოს, ხო? ზუსტად. რა საინტერესოა. ექსპერიმენტი ხوار ჩავატაროთ. რა ექსპერიმენტი? მე ბარბარეს დეიდის სოფელში ჩასვლა და იმ სახლთან მოჩვენებების მოცდა არ მინდა. გამიგულისხმია. აბა? დაჩის რამე გაუჩალიჩო და ვნახოთ აბა შეშინებულს რამე თუ მოეჩვენება. I'm in. დაჩი იდეალურია თან მაგ ექსპერიმენტისთვის. ოღონდ ისეთი რამ არ გააკეთოთ, რამე შეიძლება ზედმეტად შეაშინოს. რამე ისეთი მოიფიქრეთ, უსაფრთხო და სახალისო. თან ტელეფონები დავმაო და ჩუმად გადავიღოთ. გაქვს რომ იდეა? კი. ნიკა დაურეკე დაჩის. რაშვები? რავი შენ? ლაზარეს ვილაპარაკე და ოქროს მედლით მოვალო. რატო არ წავედით ჩვენს? არ მინდა რამე ყურადღება გამიფანტოსო. ეგეც მართალია. გოგოები სად არიან? გოგოები რაღაცების საყილად დავიდნენ და ემილიას გასაღებები დაჭდა ველოდები ახლა. ავიდეთ. PlayStation-ი ვითამაშოთ. წავა. ხოდე. დღეს იყო? სულ დამოიწყდა. რა ხდება? კაი. სულ დამოიწყდა. დღეს დეიდა ჩემის კონცერტია და მთელი ოჯახით მივდივართ. არა და მეთქი, დავანგრევთ კოფეში. და გასაღებებს რა უქნა? მე დამიტოვე და მივცემ. რა ჯიგარი ხარ. აჰა ეს და რავი, გვინდა ონლაინში ითამაშე. თან ემილი ფარდები არ გადაწიოთო, კონდიციონერი იდეალურ ტემპერატურაზე მაქვს დაყენებულიო და სიგრილეც იქნებაო. მიდი, მე ავალ. აბა რა გავაკეთო გარეთ. რამდენჯერ ხონე ჯერები გეგონება ოქროებს ნახავდეს. რა მეცივდა ჩავხსნი ფიფას.
არის საქმე? ემილი? არის საქმე თო? ემილი, სახლში ხარ? ეთყობა, მეზობლებისგან შემოვიდა ხმა. Barcelona თუ Liverpool-ი. ეს ხარ იყოს Barcelona, ეს Liverpool-ი. იყოს Liverpool-ი. ნეტა მომარდა გადასულია თუ იქნებ Barcelona, ჩვენი. შევამოწმო თუ დავივიწყო. დაჩი კაცი ხარ, არ შეგეშინეს. ადიქიდან ნახე. რა ხდება? მეთქი. ეთყობა ძალიან მოწმობა გადავიდა უკვე. მამადა, რატო უთით ხო დაყენებული აქვს? რა ხდება? რომელი ხარ? მისმინე ემილის მოჩვენება. მე აქ არ ვცხოვრობ და არაფერშუაში ვარ. და თუ რამე გინდა, ემილი როცა მოვა, მერე გავარკვიოთ. რომელი ხარ? რომელი ხარ თქო? რა გჭირს დაჩი? ვა. ესე მალე მოხდით? ხომ შვიდობა გაქვს შენ? კი, შემოდით. რაღაც უნდა გითხრათ. გონი შენ აქ რა გინდა? აბა კონცერტზე მივდივარო. ხო, კონცერტი არ არსებობს. აუ, თქვენ მიჩალიჩებდით? და ტელეფონების ჩუმად დავმალეთ და ვიდაოც გვაქვს. აუ,
უკვე მჯერდა რომ სახში მოჩვენებები გყავდა. მოიცა, დაინახე რამე. დანახვით არა, მაგრამ ხმების შემეშინდა. ანუ არავინ დაგინახავს? არა. არ წოდნავ? არა, რატომ მეკითხები? არ გაამართლა ექსპერიმენტმა. რა ექსპერიმენტმა? ხოდა ძალიან შეეშინდა, მაგრამ ექსპერიმენტმა არ გაამართლა, არავინ მოჩვენებია. ვიდეო არის? კი, ჩუმად გვედო ტელეფონები. ჩაიდე, უცებ გადავივლებ და ვნახავ. კაი, მიდი. როგორ ჩანს, მორცხი მოჩვენება იყო და წავიდა უკვე. ეს ვინაა?